არის თუ არა პატარკაჩვილების ოჯახსა და სახელმწიფო შორის დადებული ხერშეკულების ერთ-ერთი პუნქტი ვანო ჩხარტიშვილის წინააღმდეგ. ჩხარტიშვილის ადვოკატი ტევესამთან აცხადებს, რომ ხერშეკულების დეტალები ახლო მომავალში საჯარო გახდება და მიიჩნევს, რომ დიდი ალბათობა ერთ-ერთ პუნქტში ვანო ჩხარტიშვილის მიმართ არსებულ დავებზე იყოს საუბარი. მისი თქმით, პატარკაჩვილების ოჯახმა დავა ვანო ჩხარტიშვილის წინააღმდეგ ხერშეკულების გაფორმების შემდგომ დაიწყო და აღნიშნავს, რომ მათ პრეტენზიების შემთხვევაში შეეძლოთ ბადრი პატარკაჩვილის გარდაცვალების შემდგომ შეეტანათ სარჩელი სასამართლოში და არა 4 წლის თავზე. დიმიტრი გაბუნიას განცხადებით სარჩელში ვანო ჩხარტიშვილს ედავებიან, რომ ბადრი პატარკაჩვილსა და მას შორის არსებულ ერთობლივი ბიზნესიდან მიითვის აქტივებიდან მოახდინა რეალიზაცია. მისი თქმით, ამ დავის დეტალებს მსოფლიოში აღიარებული ამერიკული საგამოძიებო კომპანია შეისწავლის. Мали გასაჯაროვდება ის ხეშეკულება, რომელიც ეხება სახელმწიფოსა და ბადრი პატარკაჩვილის ოჯახ შორის გაფორმებულ დიდ შეთანხმებას, სადაც რაღაც კონკრეტულ ციფრებზეა საუბარი, რა თანხა მიიღო ეს ჩვენი ინტერესის სფეროს ამ წუთში არ წარმოადგენს, არ გვეხება, თუმცა ამ გასაჯაროვების მერე დიდი ალბათობით უნებრივი ერთ-ერთ პუნქტად ალბათ ნახსენებიც იქნება ბატონი ვანო ჩხარტიშვილის მიმართ არსებული და წარმოებული დავები. 2013 წლის 10 ივლისს თბილისის საქალაქო სასამართლოში საქმის განხილვის დროს ინა გუდავაძის მხარემ სარჩელი უკან გამოიხმო. მიზეზად დასახელდა ის, რომ საკითხი ბრიტანეთის ვირჯინიის კუნძულების სასამართლოში იხილებოდა. 4 ოქტომბერს კი ინა გუდავაძის მიერ ამ სასამართლოდანაც იქნა სარჩელი გამოხმობილი.